Sagam judobisam, dres or shabatia da, tradiciulat Rustave Oris gamesetershia gadatsema Sport Time-i, romelsat tsarmogidgent Tbilisi 2015-is saorganizatsio komiteti. Საქართველოს ოლიმპიური კომიტეტი 25 წლის წინ დაარსდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე და მნიშვნელოვანი მოვლენა ჩვენი ქვეყნისათვის და სწორედ აი ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენს ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად. ვიდრე მას წარმოგიდგენთ, გვინდა შემოგთავაზოთ ჩვენს მიერ მომზადებული რეპორტაჟი. 25 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც ქართული სპორტი აბსოლუტურად დამოუკიდებელი გახდა. ამის საუკეთესო ინდიკატორი კი ოლიმპიური მოძრაობაა. 1989 წელს საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტი დაარსდა და იმ პერიოდში პირველი პრეზიდენტის კანდიდატურისთვის დიდხანს არც უფიქრიათ. საჭადრაკო ოლიმპიადის 11 გზის ჩემპიონი ნონა გაფრინდაშვილი ქართული ოლიმპიური მოძრაობის ისტორიის შექმნა შეუდგა. Legendarul მოჭადრაკე 25 წლის წინანდელ ამბებს დღესაც ემოციებით იხსენებს. Olimpiuri sesia, mașii, romsac unde a ercia președinte. Muamzades, im adamiane, ma romlebi sporti, chartulebi, exporti schemduane lobai, sporti saministru, schemduane lobai, chartuli, segi, lelus redactori, gace ciladze, tenis gace ciladze. Tam telici gupieco, e cam e gvarevs, arda vasahele, bimi to telici gupieco, romel mușau, dam temaze, muamzades, mates. Olimpiuri sesia da, şemdeg dremandeli generalul divani da. Tavidan e vince cu generalul divani. Emzarze naichuli, me gamo migzamni sakhshi. Rom, chemgan miego tankhveba, esegi shemomtavazes prezidentoba. Kolektivi sasakhelot kanchu, artseti proekti ar chakvigdia. Da zalyan male, zalyan kargi urtiertobebi davaqaret qola saertashesho olimpiuri komiteti. Shemdeg rotsa Badri Patrakatsichvili chaerto am sakmeshi, saertot es iqo ოქროს ხანა ჩვენი სპორტსმენებისთვის. Მას შემდეგ ოლიმპიურ კომიტეტს ჯანო ბაგრატიონი, ბადრი პატარკაციშვილი, გოგი თოფაძე, გია ნაცვლიშვილი და ლერი ხაბელოვი ხელმძღვანელობენ. Gazet Lelos რედაქტორი თენგიზ გაჩეჩილაძე ოლიმპიური კომიტეტის შექმნის საინიციატივო ჯგუფის ხელმძღვანელი იყო. Olimpiuri comitetis, პირველი ვიცე-პრეზიდენტი კი მეოცე საუკუნის საქართველოს საუკეთესო სპორტსმენი ძლეოსანი ვიქტორ სანეევი იყო. Აღიარება ყოველთვის სასიამოვნოა, საუკუნის სპორტსმენის ნომინაცია ჩემთვის დიდი პატივია. Გასულ წელს მე კიდევ ერთი ტიტული მომაკუთვნეს. Მონაკოში მძლეოსნობის ლეგენდის წოდება მივიღე. ლუისის, ოუენის, ბუბკას გვერდით ჩემი ადგილი დავიკავე. Რაც შეეხება 25 წლის წინანდელ ამბებს, ძალიან რთული იყო. Მე სიმართლეს ვიტყვი, ვიყავი საბჭოთა კავშირის შეჯიბრებების მომხრე. Გამოყოფა იზოლაციის საფრთხეს ქმნიდა. Sportsmeni mudam კონკურენციაში უნდა იმყოფებოდეს. Olimpiur comitets უდიდესი ძალისხმევა დასჭირდა, რათა ქართველი სპორტსმენები საერთაშორისო ასპარეზზე გამოსულიყვნენ. 25 წლის იუბილეზე მიწვევა მივიღე, მაგრამ სამწუხაროდ ჯანმრთელობის მდგომარეობის გათვალისწინებით ჩამოსვლას ვერ ვახერხებ. Საქართველოს ოლიმპიურ კომიტეტს კი წარმატებებს უსურვებ. Რიოში ყოფილიყოს შედეგები უკეთესი, ვიდრე ეს ლონდონში იყო. Mașin, ძალიან ბევრი თულდა ძალიან არასერიოზულ ნაბიჯად. Შევთავაზე რამდენიმე პიროვნებას, რომ ჩადგომა და სათავეში ჯერ საინიციატივო ჯგუფს და შემდეგ საორგანიზაციო კომიტეტს ამის, მაგრამ სამწუხაროდ ვერავინ ვერ დავითანხმდა. Შიშის სინდრომი ჯერ კიდევ გამჯდარი იყო მაშინდელი ჩვენ ადამიანებში, ჩვენ ცხოვრებაში და ისე ვიზულებული გავხდი, ისე მიამეღო საკუთარ თავზე ეს ფუნქცია. Პირველი ოლიმპიური თამაშები, სადაც საქართველო დამოუკიდებელი ქვეყნის სტატუსი წარდგა, ლილეჰამერის ზამთრის ოლიმპიადა გახდა. 1992 წელს ქართველი სპორტსმენები გაერთიანებული თანამეგობრობის გუნდის სახელით ასპარეზობდნენ, სადაც 3 ოქროს, დავით ხახალეიშვილი, კახი კახიაშვილი, ლერი ხაბელოვი და 5 ბრინჯაოს მედალი მოიპოვეს. 1996 წელს ქართულმა დელეგაციამ მხოლოდ 2 ბრინჯაოს მედალი მოიპოვა და ეს ისტორიაში ყველაზე ცუდი შედეგია. 2000 წელს სიდნეიში საქართველო კვლავაც ოქროს მედლის გარეშე დარჩა. 6 ბრინჯაო. Ასეთია ქართველი სპორტსმენების შედეგი. 2004 წელს ათენში საქართველოს ნაკრების ანგარიშზე 2 ოქროსა და 2 ვერცხლის მედალია. ოლიმპიური ჩემპიონები გიორგი ასანიძე და ზურაბ ზვიადაური გახდნენ. 35 მონაწილე, 3 ოქროსა და 3 ბრინჯაოს მედალი. Ასეთია ქართველი ოლიმპიელების მონაგარი პეკინის თამაშებზე, რომელიც ყველაზე წარმატებულად ითვლება. ოლიმპიური ჩემპიონები მანუ ჩარკვირკველია, რევაზ მინდორაშვილი და ირაკლი ცირეგიძე მაშინ გახდნენ, როდესაც საქართველო რუსეთის ავიაციისგან იბომბებოდა.
2012 წელი კი ლაშა შავდათუაშვილის ტრიუმფის წელი იყო. ყველასათვის უცნობი ჯუდოისტი ჩემპიონი გახდა. საქართველომ კი სულ 7 მედალი მოიპოვა: 1 ოქრო, 3 ვერცხლი და 3 ბრინჯაო. Პირველი ოლიმპიური მედალი დამოუკიდებელი საქართველოს სახელით კი ჯუდოისტმა სოსო ლიპარტელიანმა მოიპოვა. Ო, ჩემთვის სასიყვარულო პირველი იყო რო პირველი მედალი. მე მერგო ბრინჯაოს მედალი ავიღე და შემდეგ იყო მეორე მედალი ორტანეზე ლუკასე. Da, ormede, da, brunde, so, zidovic, vedeți, pirueli, se face un dus polapere, avem se harule, se face un dus polapere, avem se harule, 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 Da, ბევრი რამ მახსენდება ოლიმპიური კომიტეტის მუშაობასთან დაკავშირებით, ყოველთვის შემართული იყო ოლიმპიური კომიტეტი და წარმატებას ვახსენდი ჩვენ არამარტო ჩემ სპორტის სახეობაში, ძალიან ბევრი სპორტის სახეობა იყო წარმატებული, ოლიმპიური ჩემპიონები ყავდათ და აქედან გამომდინარე მართლაც დიდი წვლილი შეიტანა ოლიმპიურმა კომიტეტმა. 10 ოქტომბერს საქართველოს ოლიმპიურ კომიტეტს უამრავი საპატიო სტუმარი ეყოლება. Სტუმართა შორის იქნება საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი თომას ბახი. Ქართული მხარე ამ დღისათვის საგანგებოდ ემზადება, გაიხსნება ოლიმპიური მონუმენტი და ჩემპიონების ვარსკვლავი. Ორი კომპოზიცია, ორ მხრივი, იმიტომ რომ მოგახსენებათ, აქ არის ვარსკვლავები ჩვენი ოლიმპიური ჩემპიონების და როდესაც კიდევ და კიდევ აიღებენ ჩვენი სპორტსმენები და იმედი გვაქვს ოლიმპიურ მედლებს, ოქროს მედლებზე საუბარი, ესე იგი მეორე მხარეც იქნება ასევე დატვირთული ოლიმპიური ვარსკვლავები და რომელიც მოიცავს სადღაც 80-100 წლის ფარგლებს. 6 ოლიმპიურ თამაშებზე ქართველი სპორტსმენების ანგარიშზე 33 სხვადასხვა სინჯის მედალია. მსგავსი წარმატებით ბევრი ქვეყანა ვერ მოიწონებს თავს. ქართული ოლიმპიური მოძრაობა 25 წლიანი იუბილეისთვის განსაკუთრებულად ემზადება. Ეს იყო რეპორტაჟი, რომელიც ჩვენ მომზადეთ დღეისთვის და ჩვენი გადაცემის სტუმრებს წარმოგიდგენთ: ნინო სალუქვაძე, საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის ვიცე-პრეზიდენტის რანგში ამჯერად ოლიმპიური ჩემპიონი, ასე მოგზალებულად წარმოადგენ დღეს ქალბატონ ნინოს, ელგუჯა ბერიშვილი, საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის პირველი ვიცე-პრეზიდენტი. Ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისათვის. Რა ვიცი, ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. ისტორია ესე მოკლედ მიმოვიხილეთ, როგორც შეძველი, თუმცა უფრო მეტი და მეტი შეიძლება. ფილმიც არის და რა ვიცი, ბევრი რამე არამ არის სათქველი. Მოდით ქალბატონო, დავიწყოთ კონკრეტულად როგორ ვიმზადებით პარასკევისთვის, რომელიც ძალიან ესეთი გრანდიოზული და შთამბეჭდავი უნდა გამოდგეს. 25 წელსთავი არის საიუბილეო თარიღი, ვიცით ყველამ და გარდა ამისა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან გვეწევა ძალიან მაღალი რანგის სტუმრები, რომლებიც ჩაბმული არიან ოლიმპიურ მოძრაობაში, და ოლიმპიური მოძრაობა ემსახურება მშვიდობას მთელ მსოფლიოში, ერთ-ერთი ესე კიდღი ასეთი მოძრაობა, რომელიც მშვიდობას ემსახურება. ამიტომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია ჩვენ გვეწევა საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი თომას ბახი და ასევე ევროპის საერთაშორისო ფედერაციის პრეზიდენტი პატრიკ ჰიკი. Მაღალი სტუმრები ევროპის დიახ. გარდა ამისა იქნებიან SNG-ს წამყვა ოლიმპიური კომიტეტების პრეზიდენტები, რადგან წინა დღეს ფორუმი ტარდება ჩვენთან და ამიტომ ესენიც დაესწრებიან ამ ჩვენ ღონისძიებას და რამოდენიმე ქვეყნის ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტები, გენერალური მდივნები, სტუმრები, ვინც და მოგწერა რომ თანახმა არიან ჩამოსასვლელად და ჩვენთან ერთად იზეიმონ ეს დღე. Საკმაოდ დატვირთული იქნება, იმიტომ რომ ამ ორ პიროვნებას ხვდება ჩვენი მთავრობის წევრები ხვდებიან, ბატონ ირაკლი ღარიბაშვილი მიიღებს, პრეზიდენტი მიიღებს და შემდეგ იქნება საზეიმო კონცერტი და რაც მნიშვნელოვანია, ოლიმპიურ ჩვენს შტაბ-ბინაში, ბინასთან ეზოში გაიხსნება ოლიმპიური ვარსკვლავები იმ ოლიმპიური ჩემპიონების დასაფასებლად და აღსანიშნავად, რომლებმაც მოუტანეს ოქროს მედლები საქართველოს. ძალიან კარგი ამოწყება კი არა, გადაწყვეტილება. ბატონო, რა თქმა უნდა, ოლიმპიური ვარსკვლავი განსაკუთრებულად ერთადერთი სპორტსმენია ქართველი, ვისაც 3 ვე მედალი აქვს, ოქროც, ვერცხლის და ბრინჯაოც. Ხო და რა ვიცი, ჩვენ სულ წლები გადის და სულ ჯერ რო კიდევ შეუძლია.
ჩვენ ესე გჯერა ყოველ შემთხვევაში ჟურნალისტებს და გუშემატკივრებს. ცოტა უკეთესი ხელშეწყობა რო ყოფილიყო საერთოდ ჩვენ ვიცით რა პირობები ჰქონდა და უშუქობა ლენო პარაპირობები და ამან ძალიან დიდი კიდე კიდე კარგად შევინარჩუნეთ ის ფორმა მეპირადად რაც ვთქვათ ვაჩვენე ამ წლების განმავლობაში. დანარჩენი რაც გამოვეცით უკვე ბატონი გუჯას ხო, ძირითადი ამბები ხალბატონმა უკვე ჩამოთვალა. Ну, თავისთავად თომას ბახის ვიზიტი ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია, ეს მთავარი ფიგურა მსოფლიო სპორტში მოგეხსენებათ. Და ასევე ფორუმი, რომელიც წინადღეს გამართება, გარდა დსთ-ს ქვეყნებისა, იქ მონაწილეობენ ბალტიის ქვეყნები, სამივე ლიტვა, ლატვია, ესტონეთი და პლუს საქართველო, იქ ჩვენ გვექნება მოხსენება. Რაც შეეხება ამდენს, დღეს რა თქმა უნდა სწორედ 10 ოქტომბერი, პარასკევი იქნება ყველაზე დატვირთული დღე, იწყება დილიდან და მთელი კარგი გაგებით გადარბენა. ცელდება და მთავრდება უკვე მაღლა ფუნიკულიორში საზეიმო მიღებით. Რაც შეეხება ჩვენ სამზადის, ბუნებრივია ჩვენ დღეს და გუშინ არ დაგვიწყია, დიდი ხანია ამზადებით ამისთვის და როცა ცნობილი გახდა რომ აი ესეთი მაღალი რანგის სტუმრები გვეწეოდა, ბუნებრივია მზადებამ გაცილებით დიდი მასშტაბი შეიძინა და მე მგონი ყველაფერი კარგად იქნება, ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის რომ ლამაზად ჩაიაროს, ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყოს ჩვენი სპორტისტვის და ამ დღეს ჩვენ მიუძღვენით რამდენიმე გამოცემა, დავიწყე ფილმიდან, თამარ გოგალაძემ გააკეთა ფილმი 25 წლის ისტორიაზე. Ასევე ჩვენ გამოვეცით რამდენიმე მნიშვნელოვანი წიგნი, მათ შორის მოგზაურობა ოლიმპიადში, ეს არის საყმაწვილო ოლიმპიური ენციკლოპედია, ძალიან კარგად მოთხრობილი, დიდი ტირაჟით, 5000 ტირაჟით, მე ახლა მოგეხსენება რომ საქართველოში უკვე 5000 ძალიან დიდი ტირაჟად იქნება. ყველა საშუალო სკოლა მიიღებს, საჯარო სკოლა უფროსორად, რა თქმა უნდა უსასყიდლოდ ან ძიგნებს. ამის გარდა გამოვიდა პატანა ცუშვილის ოლიმპიური ისტორიის ცნობილი მკვლევარია, გარდა იმისა რომ ჟურნალისტია და თქვა ბევრ დარგში არის წარმატებული, ხუთტომეული გამოდის პატასი, ასევე გამოდის ალბომი ქართული ოლიმპიური მოძრაობის ისტორიისა, ფოტოალბომი და კიდე ნუ რამდენიმე ესეთი გამოცემა არის, რომელიც აი სწორედ ამ თარიღს ეზღვნებოდა და აი ამ პერიოდში გამოდიოდა და ბუნებრივია ჟურნალი, რომლის გამოცემა ჩვენ განავახლეთ. ყველაფერი ეს აი ამ ჩვენი ზეიმის ყველა მონაწილეს დაურიგდება და ეს მოხდება რუსთაველის თეატრში. ბატონო ჯაი 25 წელი ხა ჩვენ ერთულათაც მოგვიწვია მოღვაწეობა ჟურნალისტიკის სფეროში. როგორც სპორტული ჟურნალისტი, როგორც შემდეგ სპორტული ჟურნალისტთა ასოციაციის ხელმძღვანელი მრავალი წლის განმავლობაში, 25 წელიწადს როგორ შეაფასებდი მთლიანობაში ჩვენი ოლიმპიური დამოუკიდებლობის, ასე ვთქვათ? როგორ არიცით, ეს რამდენიმე ისეთი პერიოდი იყო, ნუ 90-იანი წლები, ზოგადად თუმცა მაგ დროსაც ბევრი კარგი რაღაცები წარმატებები მაინც ხომ, მაგრამ იყო ეგეთ შემთხვევები და ძალიან ხშირად იყო ქალბატონინოს ალბათ ჩემზე უკეთესობა, ხალხი დადიოდა ნასესხები ფულით და მე რო ჩამოდიოდნენ ან უხდი და სახელმწიფო ან ვერ. Ну, რა თქმა უნდა, ეს ეტაპი ჩვენ გავიარეთ. Ну, ჯამში ეხლა თუ თქვათ აი ამ პერიოდს ალკე ავიღებთ, 25 მედალი გვაქვს ჩვენ აღებული სულ აი ამ დამოუკიდებლობის წლებში, მათ შორის 5 ოქროს მედალის, ეგ ერთ ოლიმპიადაზე საშუალოდ ვიღებთ 5 მედალს. ეხლა ჩვენისთანა ქვეყნისთვის ეს ძალიან კარგი შედეგია. Ну, პრინციპში აი ყველაფერი ერთად, მათ შორის სწორედ ის გამოცემები და უამრავი სხვა, სხვა შორის საქართველოს, მე მგონი ერთ-ერთი ლიდერია აი ამ ნაწილში, რასაც ქვია ოლიმპიზმის პროპაგანდა, აგიტაცია. ეს აი ჩვენი წესდებით ოლიმპიური ქარტიით ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რამ არის, რაც ჩვენ გვევალება და ამას მე მგონი ჩვენ ყოველთვის მაღალ დონეზე ვაკეთებდით და ამაში ლომისტილი მიუძღვის კაც, რომელიც გენერალური მდივანია ჩვენი ოლიმპიური კომიტეტის, ემზარ ზენაიშვილს, რომელმაც დაიწყო ეს საქმე და დღემდე ყველანი ერთად ვაგრძელებთ. დაახლოებით 70 გამოცემა, 43 დოკუმენტური ფილმი. აი სხვას ყველაფერს თავი რა დავანებოთ. Ну, გარდა შედეგებისა, რომელიც ჩვენ ნაწილობრივ უკვე ვახსენეთ. Მოკლედ, აი ჩვენი ოლიმპიური კომიტეტი, ჩემი საზრით, არამარტო საქართველოში, არამედ საერთაშორისო ასპარეზზეც, აი ფორუმებზე, რომელიც ტარდება ყოველწლიურად, ასეთი რამდენიმეა კონგრესია, სესია, სხვადასხვა შეხვედრებია, ყველგან მე მგონი ძალიან კარგად გამოიყურება. Да, было кითხვა ქალბატონო თქვენთან, თქვენ უამრავი სოფლიო თასის ყველაფერი მოგებული გაქვთ და აი ოლიმპიადის მოგება. თქვა ყოველთვის რაღაცა განსაკუთრებულია გულშემატკივრისთვის და ისტორიისთვის, რომ ოლიმპიური ჩემპიონი სულ ხანდაა ჟღერს. რამაზე შეთანხმდით მე მგონი, ხო? აი რას ნიშნავს ეს რა რამდენად სპეც განსხვავებული არის თქვენთვის ეს медლები ოლიმპიური, თქვა? Они ყველა სპორტსმენისთვის ოცნება თვითონ ოლიმპიურ თამაშებზე მიიღოს მონაწილეობა და
Au martla da man medali moi covtvat ocroatura romel mesenjis es amis aghzera sheuzlebeli a iseti siharulis gdznoba me magalitat iset stresshi viqavi manamde an khonia stresi rotisats me titon gamovdiodi shejibze mere u dami marta ro sachmelsats ki ver jamde siharulisgan amdo orive stresia itsit martsxits da gamarjvebats magram es asiamono stresia romelis chota khanshi gavitsqdeba im is tsvaleba is didi ძიძნელების გადალახვა და რო ამბობენ კითხოს ჟურნალისტები ხშირად სვამენ ამ კითხვას თუ გაივლიდი შენ ცხოვრებას ისე აი ესე თავიდან რომ ახსენდება რამდენ რაღაც მე ვერ გავივლიდი არა კი არა ვერ ალბათ იმიტომ რომ ძალიან რთული პერიოდები იყო ანუ რთული იყო რთული იყო თუ არ იცი ეს წინ როგორ არის ნელა ნელა ეტაპობრივად გადიხარ რა თქმა უნდა მე უსურვებ ჩემ ქვეყანას რომ ოლიმპიური მოძრაობა და სპორტული ცხოვრება როგორც იტყვიან იყოს აღმავლობისკენ რა დაიწყოს როდესღაც მაინც უნდა ამაღლდეს და ამაზე არ უნდა იყოს ლაპარაკი და სპორტი ქვეყანისთვის გახდეს პრიორიტეტი. ეხლა კარგი შანსი გვაქვს ბატონო 2015-ში ეს პატარა მინი ოლიმპიადა ასე ვთქვათ. ეს ფესტივალია. ფესტივალი სადაც ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურა დაგჭება და ყველა სპორტ სახეობა შეგვიძლია თანამდებობად მე რა ვიცი ხა თუ საერთონება იქნება და გარდა რომ განვითარდეს და არ გაწყდეს აი ეს ჯაჭვი რომელიც ახლა ეს აი მე მაგალითად არ მეგულება რომელიმე ქვეყანა სადაც რომელიმე სახეობაში ყავდეს ოლიმპიური ჩემპიონი და მას ბაზა არ ქონდეს მე არ მეგულება ესეთი ქვეყანა და ჩვენ ვართ ხო ჩვენ თება რაკი ფესტივალი მოკლედ ვთქვი ძალიან პატრიკ ჰიკი უკვე ქალბატონმა მოახსენა ეს არის კაცი რომელიც ხელმძღვანელობს ევროპაში ამ მოძრაობას კონკრეტულად ამ ფესტივალზე ბუნებრივია ისარგებლებს შემთხვევით და მოინახულებს ყველა ბაზას და ყველაფერს რაც აი ამ ფესტივალს უკავშირდება. მე ერთი მომენტი გამომჩა და ვიტყვი ბოლოს რომ ჩვენ აი ამ ზეიმის ფაგლებში, იუბილის ფაგლებში, მოსავლეთა სასახლეში ვაწყობთ ბავშვების გამოფენას. ჩვენ ოლიმპიელები ვართ, რომელსაც დაესრება ყველა ჩვენი სტუმარი. როდიდან ეს იქნება? სწორედ იმ დღეს 10 ოქტომბერს მთავარი ღონისძიებების დღეს. ასევე ბატონმა თომას ბახმა გამოთქვა სურვილი, რომ შეხვდეს იმ სტიპენდია სპორტსმენებს, რომლებსაც უხდის აი დახმარებას, რომ უფრო უკეთესად მოემზადონ ოლიმპიური თამაშებისთვის. ეს არის 14 სპორტსმენი ჩვენი ქვეყნიდან და აი მას უშუალოდ უნდა რომ გაესაუბროს სპორტსმენებს, იმიტომ რომ არ არის ესეთი ადამიანი, რომ შორს იდგეს და რაღაც ახლოს უნდა რომ გაეცნოს მათ პრობლემებს, თუ რა შეხმარება ეს თანხა და თუ კიდევ რითი შეუძლია დახმარება. ლა კარგი. მიუხედავად იმისა, რომ დიახ ბზანი ბატონო. არა, სპორტისგან შორს არ დგას. ოლიმპიური ჩემპიონია ეს თავის ხვამდოდა ქალბატონიოს ბახი. პირველი ოლიმპიის არის პრეზიდენტი საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის, რომელიც ამავე დროს ოლიმპიური ჩემპიონია. მონრეალში იყო, ფარიკოვაში გახდა ოლიმპიური ჩემპიონი. ჩემ ძო სახელმწიფო. ასე რომ ჩვენც ჩემპიონი ყავს პრეზიდენტი ოლიმპიური და ვიცე-პრეზიდენტი, ასე რომ გასაგებია. იმ დღეს ძალიან ბევრი ჩემპიონები იქნებიან რუსთაველის თეატრში. და იმედი მაქვს, რომ ადგილს ტოვებთ. სხვა ვარსკვლავებისთვის შემდეგი ადგილი ხო იქნება? ძალიან კარგი კითხვა დაასვი, ეს გათვალისწინებულია, ბევრი ადგილია და ახლა ერთ საუკუნე გვეყოფა და მე უკვე გამოჩდება. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენ მედლები მოგვიტანეს და ჩვენც ადგილეს. მაგიტო ვიძახი, ადგილს ვიპოვით, კაცო, მედლის ვარსკვლავების ადგილს ვიპოვით ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა. ეგუჯა ბერეშვილი, ნოსალკოძე იყო ჩვენი გაცემის პირველი ნაწილის სტუმრები, წარმატებებს გისურვებთ და აქვე გეტყვით, რომ ორშაბათს ჩვენი გაცემის დიდი ნაწილი, კი არა და მთლიანად სპორტაემი დაეთმობა სწორედ აი ამ მოვლენას. პარასკევის ამბებს უფრო ცვლად გავიგებთ ორშაბათს საინტერესო სტუმრებთან ერთად და ბატონ ბახთან რუსელ ინტერესსაც შემოგთავაზებთ გაცემის მეორე ნაწილში. რაც შეეხება დღევანდელი გაცემის მეორე ნაწილს, ჭიდაობის სამყაროში კვლავ ძალიან არასასიამოვნო სიტუაცია, განხეთქილებაა, სპორტსმენები დარბაზში სავარჩოდ არ შედიან და ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენი გაცემის მეორე ნაწილში ლუკა კურტანიძე, საქართველოს ჭიდაობის ფედერაციის პრეზიდენტი და ეროვნული ნაკრებების მთავარი მწვრთნელები მიხეილ სალაძე, ნუგზარ სხირელი იქნებიან ჩვენი დღევანდელი გაცემის მეორე ნაწილის სტუმრები. დროებით. თქვენ კვლავ უყურებთ Sport Times რუსთავი 2-ის ეთერში და ჩვენ გაცემის მეორე ნაწილში, როგორც გითხარით, ჭიდაობის შესახებ ვისაუბრებთ. კვლავ სამწუხაროდ გრძელდება დაძაბულობა, დღესაც არ არის სიმშვიდე, ასე ვთქვათ, თუმცა
arsebos pozițiile romelii toriom chiares găcnia. Vitele ce este problema? Armogit gând, măcule mimochilua imisă turazia sau bari care devoți cășe vaccinat. Ce este elema curebaz da? Şimdi gogo este problema? Armogit gând, da, uite cât mătă sau bars. Da, pe dispire bărul măsăt de așa sruli alu chans. Sportsmenii bici dau bici federației prezidenti cine am de. Voci dau ei bivă adam de lisa prezidentul arceune bici chat are bazda Luca Curtan insistan am de ei bidan gadat gomas moit chovin. Probleme bici dau bici federația și cele bici cine dai tro. Tumsa Luca Curtan insist Moscul și am de da pe dispire bici axal mat algam ipet ca. Axal istoria voci dau ei tam soplio campionat is da srule bici am de dai tro. Federației prezident ma campionat zet arumat beli gam Moscul și am de tan am de ei bidan eronuli nacrabe bici m tawarim tortnele bici an tawis supla. Să protestu acțiile bipalamanta clubului Daitsko. Sportsmenii mă Luca Curtanidzis cabinetul iacedes. Voci dau ei mă Curtanidzis talem de bidan gadat goma muit chovis. Organizează bisnici argațnia, arapiri argațnia, bicepten urtierto argațnia. Da, ver atausebs tauis movale obeps. Da, mehla ce mi iradi azriaris ro una gadat ca ses prezidenta obidan. Me gahtet tashkentchi tavidan bolom de nahe tliana telișe gibres. Are comarto sunele bisbrali, este sistemul, a carșei zileba rom, ceamovida, federație, prezident, da, ordreși miro, gadați pe telebam, sunele biscașeba. Tashkentchi gamertum, soplio campionat de sacartul, smoci da uita nakrebam, holodei timi dali moi pova. Miuheda uita mi se nakrebi, scopilim, sunele bi federație, prezident, izgadați pe telebas, are seriozul, da, absurdul suțo de meni. Mati განცხადა ბიტროგორც ბერძნულ რომაული ასევე თავისუფალი სტილით მოჭიდავე თანაკრებები შენების პროცესში არიან. გარდა ამისა არავითარი პირობა არ არსებობს იმისათვის რომ მოჭიდავეები სხვადასხვა ტურნირებისთვის ნაყოფიერად მოემზადონ. Ეს რა გადაწყვეტილებაც იყო არასწორი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ მე ორი წელი რაც დავიწყე მუშაობა და თქვენ მოგიხსენებათ რომ პირველ წელს მქონდა ორი ოქროს მედალი ევროპის ჩემპიონატზე და ორი ბრინჯაოს და მსოფლიო ჩემპიონატზე მქონდა მესამე და გუნდური თელიანობის ჩათვლა გაკეთდა. სპორტსმენების ისე იგი ამ პიროვნებაზე აი პიროვნების მიმართ არ აქვს დადებითი განწყობა. გადავდექი შემდეგ ნეუტრალდი გარკვეული პერიოდი ისე იგი არ მქონდა იმხელად რომ მე რომ გუნდი კიდევ თავიდან ამეშენებინა. განვითარებული მოვლენების ფონზე ფედერაციის პრეზიდენტმა ნაკრებებში მიმდინარე ცვლილებების ბოლომდე მიყვანა გადაწყვიტა. თავისუფალი სტილით მოჭიდავეთან ნაკრების მწვრთნელად გიორგი გოგშელიძე იმუშავებდა. ბერძნულ რომაული სტილით მოჭიდავეთან ნაკრებს კი მიხეილ სალაძე გაწვრთნიდა. გადადგომის საკითხი კი არც განიხილებოდა. Scandaluri გამოდგა დღე, როდესაც მწვრთნელების პრეზენტაცია და ჭიდაობის ფედერაციის პრეზიდიუმი უნდა გამართულიყო. ჭიდაობის ფედერაციის პრეზიდენტს კვერცხების როლით და შეძახილებით სამინისტრო შენობასთან მოჭიდავეები დახვდნენ. Სპორტსმენები პრეზიდიუმის სხდომაზე დასწრებას და კურტანიძის თანამდებობიდან გადაყენებას ითხოვდნენ. ამ დროისთვის სამინისტროსთან 200-ზე მეტი პოლიციელი იყო მობილიზებული. Მე დავით გობეჯიშვილს არ ეკადრება იმ ოჯახში ყოფნა, რომელი ოჯახის ხელმძღვანელიც ბატონი ელდარ კურტანიძე არის. მსვლელებს აქვთ პრეტენზია, ყველას პრეტენზია აქვს, აგერ რამდენი მოჭედავი არის. ერთი მაგის მომხრე, აჩვენეთ რომელი. პრეზიდიუმის ხდომის პარალელურად სამინისტროსთან არ დაშლილან მოჭიდავეები. მათ ნაწილს კურტანიძის პოზიციის მხარდასაჭერად მისულ სოსო ჯაჭვლიანთან შელაპარაკებაც მოუხდა. პოლიტიკურად არ მიიღოთ ეს სააკაშვილის დროს ამას ვერავინ ვერ გაბედავ. ჭიდავეები ბედავდნენ. მეტი რა უნდა გააკეთო? ბედაუტირა ყველაფერი ჭიდაობა. განცხადებას გაკეთდა, ითქვა რომ მოვისმინე რომ ნაციონალების დროს ვერ გაბედავდით ამ რაღაცას. აი პირდაპირ ვიზახი. ვერავინ ამ რაღაცას ვერც გვაკადრებდა და არც გაგვიბედავდა. ჭიდაობის ფედერაციის პრეზიდენტმა სამინისტრო შეძახილებისა და სტოენის ფონზე დატოვა. ჩვენ გვაქვს სახელმძღვანელო, რომელთაც შეიძლება რომ მივიღოთ, რომელი პუნქტი დაარღვია, ის პუნქტი წარუყენოთ ლუკა კურტანიძეს, რომ ეს დაარღვია და ამიტომ შეიძლება რომ საკითხი დადგეს გადაყენებაზე და კიდე მოვლების შესრულებაზე. ჭიდაობის ფედერაციას დაევალა ერთი თვის განმავლობაში შეისწავლოს ყველა ის საკითხი, რაც აწუხებს ჭიდაობის საზოგადოებას და წარმოუდგინოს პრეზიდიუმს საქმის გადასაწყვეტად. ფედერაციის პრეზიდიუმის გადაწყვეტილებით მოჭიდავეები უკმაყოფილოები დარჩნენ. მე ველოდები რომ
გადაწყვეტილება იქნება ისეთი როგორც ჭიდაობა შეიძლება და სპორტი შეიძლება საერთოდ. მინისტრი ყველანაირად ცდილობს რომ დაარეგულიროს ეს კონფლიქტი. ბიჭების გულის ტკივილია ეს ყველაფერი. მე კიდე მაგ მოთხოვნაზე ვარო გადადგეს რა არ არის აქ დასარჩენი. ვარჯიშს არ გადაგდონი სანამ ეგ არ წავა. Anu ეს ორი თვე ვარჯიში არ იქნება. ორი თვე მალევე მოხდება ეს ყველაფერი ორი თვემდეც არ იქნება. უნდა სასწრაფოდ მიიღონ ზომები ყველამ რომ მალევე ძალიან მალევე გააკეთონ ეს ცვლილება. Sportisa da ახალგაზრდობის ministrma ki sportsmenebs protestis sheqveta urchia. Ministris informatsiit gadaqvetilebas Kurtanidzis shesakhe prezidiumis momovals khdomaze miigevdnen. 13 ვალყურეულ საბჭო შეიქმნება, რომელიც ზედამხედველობას განახორციელებს ფედერაციისა და პასუხისგებლობა გადანაწილდება ფედერაციის პრეზიდენტსა და 13 ვალყურეულ საბჭოს შორის. ესეთი სიტუაცია კვერცხებს კი არა ხალხო, ხვალე იმას შეიძლება ბენზინი გადაასხონ და დაწვან ეგ. ახალი ბრალდებები ჭიდაობის ფედერაციის პრეზიდენტის მიმართ ვეტერანმა მოჭიდავეებმა გააჟღერეს. მოჭიდავეებმა ჭიდაობის ფედერაციის ხელმძღვანელი კრიმინალშიც დაადანაშაულეს. კაცი მოვიდა კონფლიქტი. Ветерани гвицема конфликти. Эхла магари конфликтия. Магаз разве არ კითხულობთ რომ წურთრელები გამოვიდნენ და კრიმინალში ამხილეს? თქვენ იცით ეგ? Спортсменებმა უნდა გააგზავნონ თავიანთი საქმე ივარჯიშონ და ის რაც შეეხება რომ ლუკამ დრო ჩაგვირთო ჩვენ, დრო ჩვენ კი არ გვირთავს ეს спортсменებს ჩაურთო მაგან დრო და ბოლოს ესე გამოვა მაგ ყველას დროს ჩაურთავს და თვითონ დარჩება მარტო. ბატონ ნოზაძეს ალბათ ჯობია რომ თავის წარსულს კარგად გადახედოს. მეორე ის და კომენტარები და სიბინძურის ტალახი შემდეგ თავისკენ ისროლოს. რაც მოვედი ჭიდაობის ფედერაციაში ეს არ დაწყებულა დღეს და გუშინ ამ წლების ამ წელსა და 9 თვეში უკვე 10 ომი გადავიარე და მე 11-საც გადავიტანთ ასე რომ მოემზადოს უყოლო. Მე არ მეგულება დღეს ჭიდაობაში ვინც ემსახურებოდა ძველ სისტემას, მაგრამ თუ არსებობს ასეთი ვინმე ჩვენ შორის, აუცილებლად უნდა დასახელდეს მისი სახელი და გვარი. ასე გამოეხმაურა 13 ვალყურეულ საბჭოს ხელმძღვანელი ოლიმპიური ჩემპიონი რომან რურუა ჭიდაობის ფედერაციის პრეზიდენტის ბრალდებებს. ლუკა კურტანიძე საგაზეთო ინტერვიუში საქართველოს მოსალოდნელ რევანშზე აფრთხილებს. კურტანიძე ამბობს, რომ მას წინა ხელისუფლების დროს ზონდერ კოორდინატორებად მომუშავე პირები უპირისპირდებიან. კურტანიძე სატელევიზიო კომენტარს არაკეთებს. განაცხენებული ადამიანების მხარდამხარ აღმოჩნდნენ ის რევანშისტებიც, რომლებიც წლების განმავლობაში სააკაშვილის რეჟიმს აძლიერებდნენ. მე ვაფრთხილებ ყველას. Თუ არ გაჩერდებიან სახელები და გვარები, საჯარო დავასახელებ იმ სპორტსმენებს, რომლებიც ზონდერებად მუშაობდნენ და სააკაშვილის კრიმინალურ რეჟიმს აძლიერებდნენ. Დიახ, იმათ შორის, ვინც მიპირისპირდებიან, არიან სპორტსმენები, ვინც სხვადასხვა რეგიონში ზონდერ კოორდინატორებად იყვნენ განაწილებულნი და ამაში უზარმაზარ პრემიალურ თანხებს იღებდნენ. Kurtanidze წარსულს დავით გობეჯიშვილსა და რამაზ ნოზაძესაც ახსენებს და მათსა და ყოფილ სამთავრობო გუნდთან კავშირებზე მიუთითებს. ჭიდაობის ფედერაციის პრეზიდენტს ბრალდებების ადრესატები ფაქტებზე დაყრდნობით საუბრისკენ მოუწოდებენ. Magis ნაბჟუტურებს არ ვკითხულობ, იმიტომ რომ ჯერ ერთი ინტრიგანი არის რა. მეორეც ერთი რაც შეეხება ზონდერებს, თუ იცის დაასახელოს, დაასაბუთოს, რა ნუაყენებს ფედერაციას ჩრდილს. ბრალდებების პარალელურად 13 ვალყურეულ საბჭო მუშაობას განაგრძობს და უახლოეს პერიოდში ჭიდაობის ფედერაციაში შექმნილ ვითარებაზე საკუთარ დასკვნას ფედერაციის აღმასრულებელ კომიტეტს დაუდებს. სწორედ ამ სხდომაზე გადაწყდება დაინიშნება თუ არა პრეზიდენტის რიგგარეშე არჩევნები. 1 ოქტომბერს ფედერაციის პრეზიდენტმა ახალი მწვრთნელები წარადგინა. მიხეილ სალაძე და ნუგზარ სხირელი. საკუთარი გადაწყვეტილება ლუკა კურტანიძემ სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროდან მისული წერილის საფუძველზე მიიღო. სპორტის მინისტრი ამბობს, რომ წერილი სარეკომენდაციო ხასიათს ატარებდა. დანიშნვის შესახებ კი გადაწყვეტილება ფედერაციის პრეზიდენტმა მიიღო. მოუწოდეთ ფედერაციას, რომ განეხორციელებია თავისი კომპეტენციის ფარგლებში ის საქმიანობა, რომ აღდგენილიყო სამუშაო პროცესში ნაკრებებში. ფედერაციის პრეზიდენტის გადაწყვეტილებას ახალი მწვრთნელების დანიშვნასთან დაკავშირებით სპორტსმენები არაადეკვატურს უწოდებენ. მოჭიდავეებს მიაჩნიათ, რომ შექმნილი სიტუაციიდან ერთადერთი გამოსავალი ვადამდელი საპრეზიდენტო არჩევნებია. მწვრთნელები ვინ დანიშნა კურტანიძემ? მაგას დიდი მნიშვნელობა აღარ აქვს, და მნიშვნელობა საერთოდ არა. თავად ერთ-ერთი მოთხოვნა არის საქართველოს მოჭიდავეების ნაკრებისა, რომ დაინიშნოს ახალი საპრეზიდენტო არჩევნები. სხვა მეტი მოთხოვნა არავის არაფერი არ გვაქვს და ვინ იქნება მწვრთნელი? მის მო ახალი პრეზიდენტი ის დანიშნავს. საჩქარო აქ არაფერი არ იყო რა, ეხლა მსოფლიო პირველობა იყო თუ ოლიმპიური თამაშები იყო, რომ გვეჩქარა ჩქარა, გვეჩქარება შევცვალო თუ რა, დაიქცა ქვეყნა. დაქცეულია ისედაც ეს ფედერაცია, შეიკრიბება ისეულე პრეზიდიუმი და მიიღებს გადაწყვეტილებას და ამ გადაწყვეტილებას ანგარიში უნდა გაუწიოთ, იმიტომ რომ ამას ვერ შეცვლის ვერ სამინისტრო, ვერ ოლიმპიური კომიტეტი.
Berzlun Romaulis stilit mocidavit am tavarim tsurpnelis rangshi Mikhail Saladze 2 oktyobers pirvelad daestro nakrebis vargis. Chem tkhona ikneba, chem khelshi gazdelebi tsbiarian, nakhal gazdelebi arian, tkhovro chaudget satavishit gadamdgot qolaneri ambitsia gvrdze da vivarjishot. Tavisupali stilit mocidavit an nakrebis mtavarim tsurpneli Nugzar Skhireliki samtsurpnelo sakmianobas dgeidan sheudgeba. Luka Kurtanizos ar daunishnivar. Me tamnishna olimpiuri komitetis Prezident Mata, sportis ministru. Ahalim Tsurtunele Bizdanish nas mocidavit a protestis ahalit al-Gamohua. Berzlun Romauli da tavisupalistilit mocidavit nakrebebi masavarjisho procesi shetsqvites. Vorjishebi manamde argakzeldeba sanam Prokurtanidze artsava tavis tanamdeobidan. Es aris bichebis gadatsvotileba, tsunebis gadatsvotileba da mteli jidaobis samqobs gadatsvotileba. Ai să iei nema tare, rogor se chlari darbazi, ai să iei nema darbazi tare la Oval 3, sana mega domeni arzavat federației da. Pirvali turniri romalșit smoci da uite nakreb, mahalim turtunele bis hanzvane lobby, tunda ias pare zos kadirovi stasis gatamașeba. Ruat noiemberski sakartvelo smoci da uite eronuli gundi moscovși, europi stasis gatamașeba zi amicveuli. Tulin gomare obidan gamo savalim holo dialogis regim și așe sazlebeli. Am sakit hzekoela tan hodeba tunca sau barier tmanetan arcertum hares arsurs. Acest situație așa cum îl zilem zime sau urebeli, eșcola peri, când o urtăm acum cei n-au tema sau ce, atunci am ochma urebodit, dar mă gândesc cei n-au delegat, să-mi spun urna celis tumreps. Luka Kurtanidze sakartvelos, ჯიდოვის ფედერაციის პრეზიდენტი, Mikhail Saladze sakartvelos, Berzlun Romauli stilit მოჭიდავეთა ეროვნული გუნდის მთავარი მწვრთნელი და Nugzar Skhireli sakartvelos თავისუფალი სტილით მოჭიდავეთა ეროვნული გუნდის მთავარი მწვრთნელი. Ale din imediat după perioada de crize, studiul și mobilizarea vestului sunt să bolos sistemul de situație arăt ghiar gavaro am temaze scuada scuar care bise terși presi spurtele de aricos sau bari. Ne minte scuana ira da sau conot gema de sau bari da agar ce augur mai de concret odat ai concreti ca strumeli zane care gati cu naționi bi. Raga am să avem și gulia, după toate lucrurile pot, când îi dau ițrep, pirul de rixi. Tunța, ia ca ca dialog zoi, ca bolos sau barzi ujeci, da, i se ti praze bia, n-a tocmai da, i se ti termine bia, am o nebuli, zogada, ai am procesiro, tot ar tuli, kneba dialog ze la paraki. Zalian, când ne urisam o rebelia, ace dilic arebi, cu erțhebi, urtiret bral de bebi, erti da meurem hridan, este sunt da, nici nu s-a albat, raspicrot. Pentru că și de dimagul băcuielas am chelat prat că bistuies meure, mîndarom logor să cartolos federației schemzvanel ma suliat să cartolos chelat gușemat că vart că ni chatlit mînda șen dobat xor ametu es nebata gelva aris im ojachist gan tamasul romasat chelat de dimi medit xores. Magram că nebata gelva tavidan iho talian magal talgaze magau că datxra nel nela ყველა სპორტსმენები რომ თუ არა მარტო ფალავანთა კლუბი, ფალავანთა კლუბში სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს კიდე სხვადასხვა დარბაზებში ყველა წამყვანი სპორტსმენი და უკვე ვარჯიშობს ასე რომ ეს ტალღა ჩაცხრა. Მეორე ის მინდა გითხრათ რომ საქართველოს ახალი ნაკრები როცა მსოფლიო ჩემპიონატი მთავრდება საქართველოს ნაკრები ამით ამთავრებს თავის წლიურ გეგმას და ახალი ნაკრები დგება როდესაც საქართველოს ჩემპიონატი ჩატარდება. საქართველოს ჩემპიონატამდე მოსამზადებელი ეტაპები, რა თქმა უნდა, ყველა სპორტსმენმა უნდა გაიაროს. Ახლა იაკუტიაში იყო საქართველოს ნაკრების რამოდენიმე წევრი, სადაც ჩემპიონებიც არიან, პრიზიორებიც არიან, ბატონი კოჩაკი კირკიტაძის ხელმძღვანელობით იმყოფებოდნენ, შესანიშნავი საპრიზო თანხებიც იყო ამ შეჯიბრზე. Da, უკვე მერამდენეც საქართველოს ნაკრებმა მიიღო მონაწილეობა ხვალთოზე, უკვე ნაკრები საქართველოში დაბრუნდება. Ასე რომ ნელი ტემპით, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც არიან განაწყენებულები, მაგრამ მე ფიქრობ, რომ ის მძლავრი ტალღა, რომელმაც ბევრი შეურამწყოფელი მოქმედებები და სიტყვები შესაძლებელი ადამიანისთვის და პირველ რიგში ჩემთვის ძალიან რთულია ამ ყველაფრის მიღება, მაგრამ მაქვს იმაზე მეტი პასუხისგებლობა, რასაც საქმის ბოლომდე მიყვანა ქვია და არის ის უფლებამოსილება, რომელიც ოლიმპიადის დამთავრებამდე მაქვს და ფიქრობ, რომ ჩვენ ამ დღეებშიც, რამოდენიმე დღეში გველოდება სურპრიზები და ამ სურპრიზებს აუცილებლად
ჩვენ გულშემატ კი ვარ თქვენი სახით მივაწოდებთ. ეს უახლოეს დღეებში. შეგვეშინდეს სურპრიზები. არა, არა, კარგი სურპრიზები. მე ვფიქრობ, რომ დამთავრდა, მე ვფიქრობ ის ემოციების გამოხატვისა, რომელიც უკვე გამოხატეთ და ერთი რამ მინდა აღვნიშნო. Როგორც არასდროს სპორტსმენებს და სხვადასხვა საზოგადოებებს წარმოადგენს, დღეს შეუძლია თავისუფლად გამოხატონ თავისი აზრი და აფიქსირონ, მაგრამ ერთი რამ არის, რომ ამ თავისუფლებაში რაღაც ზღვარი უნდა დავიცვათ, რომ ერთი მეორის ღირსება არ შევლახოთ, თორე გამოხატვა უკმაყოფილების შესაძლებელია. რაც შეეხება იმას, რომ სპორტის სამინისტრომ რაცაც პრეტენზიები გააჩნდა სპორტსმენებს, ერთობლივი წერილი მიიღო, რაც შეეხება სტიპენდიების და ხელფასების მატებას და ეს სამინისტროსთან განსახილველად მიღებულია დადებითად, თან 2015-2016 წელი მზარდი არის ბიუჯეტი ჩვენი და მე ვფიქრობ, რომ მადლობის მეტი ჩვენ სპორტსმენებს არ გვეთქმის სახელმწიფოს მიმართ, რამე თუ ბევრი წინაპირობა ამის. თან ამ ორი წლის განმავლობაში თუ რამე ღონისძიება დავგეგმეთ, 100%-ით შეასრულა თავისი ვალდებულება სახელმწიფომ და სახელმწიფოს მთავარმა რგოლმა ჩვენთან სპორტის სამინისტრომ. ასე რომ ჩვენ გვაქვს მყარი პოზიცია. ჩვენ ჩვენი გადაწყვეტილება და ჩვენი შეფასება არის ურყევი და ამ პოზიციების დაფიქსირების ამ ნებათა ღელვის დროს გამოხატული რეალური ის პრობლემები, რომელიც დაისვა, ამაზეც ჩვენ მზადა ვართ სპორტის სამინისტროსთან გადავწყვეტოთ. ასე რომ კი, თქვენ ძანეთ, რომ ვარჯიშობენ სპორტსმენები სხვადასხვა დარბაზებში. არის ფონი შექმნილი, რომ ვარჯიშობენ პროცესში არის ჩაში, აი ბატონი შანდა. ეს არის ერთი დარბაზი. ბატონი ნუგზარი ვისა ვარჯიშობთ? ეს არის ერთი დარბაზი, ბატონიმა. საქართველოში 265 მწვრთნელია და 4300 მოჭიდავე და ერთი ფალავანთა კლუბი, სადაც სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს, არ მოიცავს სრულიად საქართველოს. სრულიად საქართველო შეიკრიბება საქართველოს ჩემპიონატზე. აქ არის ორი ბუმბერაძე მწვრთნელი, რომელიც დაგეგმავს საქართველოს ჩემპიონატს და საქართველოს ჩემპიონატზე ვინც მიიღებს მონაწილეობას და პირველ ოთხეულში შევა, იმისგან ჩამოყალიბდება საქართველოს ნაკრები. ასე რომ ყველაფერი ხელისგულზე ჩანს, მზად არის ასე როგორც სპორტის სამინისტრო, ოლიმპიური კომიტეტი, სამეთვალყურეო საბჭო, ფედერაცია, მაქსიმალურად ვსჯელობთ ძალიან დიდი ნერვებისა და ძალიან დიდი მოთმინების ფასად და ერთი ვალდებულება გვაქვს ჩვენ, რომ არა შეურაცხყოფელი დაპირისპირებით, არამედ მზადა ვართ, რომ აი მთელი ვინც ემსახურება ამ რგოლს, სპორტს, მზად არის, რომ თითოეული მათი ის წენა იქნება თუ საკითხი იქნება, რომელიც ითხოვს გადაწყვეტას, მზად არის ყველა. ასე რომ ამ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ შეიძლება ემოცია დაცლილებმა ვისაუბროთ გამოსავალზე და არა იმაზე, რომ დარბაზი რაღაცნაირად წარმოაჩინოთ, რომ არ მოქმედებს. მთავარია, რომ წამყვანი მოჭედავები იყვნენ ნაკრების განკარგულებაში, ქვეყნის განკარგულებაში საბოლოო ჯამში. ალბათ ეს არის მთავარი. მე ვფიქრობ, რომ ულტიმატუმების ენით საუბარი არ არის გამოსავალი. მე ჩვენ ვაფიქსირებ პოზიციას, რომელიც არის სახელმწიფოს პოზიცია. ვისაც უნდა საქართველოს ეს ბრძოლა და საქართველოს ნაკრების დაცვა, მან ულტიმატუმებით არ უნდა ესაუბროს სახელმწიფოსთან. ეს არის ჩვენი ესეთი რჩევაც, რომელიც თითოეულ მათგანმა უნდა მიიღოს. ვისაც უნდა ჭიდაობა, ვისაც უნდა ბრძოლა თავისი საქმით, ჩვენ მზადა ვართ მასთან დიალოგი. კარგი ბატონო, კაი სურპრიზი, მე რაღაცები ვიცი და თქვენ გითხავთ მაინც, მე გითხავ, თქვენ თუ არ ამბობთ ამას, გადაწყვეტილია თუ არა საბოლოოდ, რომ ახალგაზრდებს შორის თავისუფალი და ბერძნულ-რომაული სტილის ჭიდაობაში უმასპინძლებთ ჩვენ 2016 წელს მსოფლიო ჩემპიონატს. თუ კანდიდატები ვართ ისევ. კარგით, მაშინ გეტყვით უახლოეს ინფორმაციას, კომისარი ჩამოდის და ანუ დიდი შანსია. ფილიდან ჩამოდის კომისარი, რომელიც გადაამოწმებს ჩვენს იმ ჩატარებულ ევროპის ჩემპიონატის ბაზას და თან გაუნჯობესებულს, იმიტომ რომ იცით თქვენ, რომ ხუთი სპორტული ობიექტი იხსნება 2015 წლის ოლიმპიური თამაშების ახალგაზრდულ თამაშებისათვის და ეს არის ხო, ცოტა რაღაც კარგზეც მინდა რომ ვისაუბროთ. ხო, საუკუნის პროექტების განხორციელება რა და მე ვფიქრობ, რომ მადლობის მეტი არაფერი არ გვეთმის. ეს არის ჩვენი ძალიან დიდი რესურსი, იმიტომ რომ ჩვენ ვაძლევთ კომისარს, რომელიც უახლოეს დღეებში ჩამოფრინდება, არა მარტო სპორტის სასახლეს, არამედ ყველა ინფრასტრუქტურას, რომელიც
უკვე მომავალ წელს უკვე შევა იმედი გვაქვს რომ დადებითად განაცხადდება და ეს ძალიან დიდი საქმე იქნება თუ ჩვენთან ჩატარდება ეს ყველაფერი. ეხლა ჩვენს გადაჭარბების გარეშე მინდა ვთქვა რომ ეს ორი ადამიანი ვინც არის ჩვენთან სტუდიაში ლეგენდარული ფიგურები არიან ქართულ ჭიდაობაში. ტიტულების ჩამოთვლას და ვის ვინა უგზდია თქვა ბატონ უგზარს და ბატონ მიშას რა მიღწევები აქვს და ასე შემდეგ ვიარ დავიწყებ და ძალიან საინტერესო იქნება ბატონ მიშა და ბატონ უგზარ თქვენი შეფასება აი ამ Leondeli situațiis. Doi nu zare ufos ca ce da e cu stambele. Ce baton, Ravis? Vor eu să zic, dar nu mă interesează. Ძალიან ცუდია და ძალიან ძიმედ გუმარეობა ამ შემთხვევაში. Მე თავისუფალ ჭიდაობაზე ვილაპარაკებ, რა თქმა უნდა. Რაც წარმოიშვა, ჩემთვის მიუღებელია ის ფაქტი, რომ ესეთი სახით მოხდა პრეზიდენტის წინააღმდეგ აგორებული ასეთი Bunti, ასე დავარქვათ. Უკმაყოფილება და ჩემი პრეტენზიები ყველასთვის ცნობილი იყო მანამდე, სანამ ბატონ ლუკა მოვიდა და პრეზიდენტად. Მაგრამ ამას ყველაფერს შევხვდით ჩვენ ყოველგვარი ექსცესების გარეშე და მივიღეთ ეს, რაც მისაღები იყო. Ჩემთვის მოულოდნელი იყო მაგალითად იმ წინადადების მოცემა, რასაც ფარმცველის თანამდებობა შეეხებოდა. Მაგრამ გამომდინარე იქიდან და დღეს ჭიდაობის სფეროში შექმნილია ესეთი დაძაბული მდგომარეობა, კარზე არის მომდგარი ევროპის თასის გათამაშება, შემდეგ 2015 წელი, რომელიც მთავარი არის ოლიმპიური წელზე უფრო მთავარი არის ის, რომ ჩვენ ოლიმპიური საგზურები მოვიპოვოთ. ამისათვის ბრძოლა და ყველას მოეხსენება, რომ ოლიმპიადა მთავრდება და ოლიმპიადისთვის მზადება იწყება და ჩვენ თუ ეს დარჩენილი დრო მაქსიმალურად ვერ გამოიყენეთ, ჩვენ იმ ტრადიციების გამეორებული არ ვართ, რაც მიახციეთ ლონდონში ოლიმპიადის დროს. ბატონო მიშას, ერთ-ერთი კითხვით მინდა პრეცედენტში მოვარდოთ. ძალიან ბევრია იქ ვისთან თქვენ გიმუშავეთ და ნუ თქვენი აღზრდილები რო დავარქვა და შე პირადი საუბრები თუ ქონდა თქვათ როგორც ვილობდით აი ოფიციალურ ხარეს მიღმა ყველაფრის მოგვარებას. ეხლა იქ ითქვა ესეთი გავიგონე რომ არ აქვს მნიშვნელობა ცველები ვინ იქნებიან, ანუ ლუკა კურტაინძეზე აქვთ ძირითადი აქცენტი გაკეთებული, ხო? თუ გისაუბრიათ რა, თქვენს ვითხარით და თქვენს ბატონო მიშას. Ჩვენ რამდენიმე სპორტმენთა მქონდა მესაუბარ და აქ თქვენთან მოსვლის წინ ველაპარაკემ ერთ ცნობილ სპორტმენს მარსაგიშვილს. ისინი ჩემ მიმართ ძალიან კაი განწყობაში არიან დაწყებული მოძმანაშვილიდან, რომელიც ყველაზე მეტად აქტიურობს. არავისგან არ მომისმენია, რომ ისინი ჩემი წინააღმდეგი არიან, რადგანაც ასახელებენ ბატონ ლუკას პიროვნებას ამასთან. მე მარსაგიშვილთან ლაპარაკის დროს განვაცხადე, რომ თუ რა თქმა უნდა ეს სპორტსმენები დაწყნარდებიან და დათანხმდებიან ჩემთან ვარჯის, მე ყველაფერს ვპირდები იმას, რაც მოვისმენ ბატონ ლუკასგან. ჯერ იყო რომ ხელფასებზე იყო ლაპარაკი ხელფასების გაზრდაზე სპორტსმენების მიმართ. Მერე ყოველგვარი პრობლემის გარეშე მათი აზრის გათვალისწინებით დავგეგმავთ მომავალ ტურნირებს მსოფლიოს რომელ კუთხეშიც არ უნდა იყოს. მე ხაზი გაუსვი იმასაც, რომ ოლიმპიადა ტარდება ბრაზილიაში 2016 წელს და სპორტსმენი მარტულეებზე ყოფნას კი არ უნდა შეეჩვიოს, მგზავრობის ატანასაც უნდა შეეჩვიოს, მე მგონი დამეთანხმებით ამაში და ამის პრაქტიკაც უნდა მიიღონ. ჩვენ ვეცდებით გავითვალისწინოთ ნაკრების წევრების აზრი და ისე დავგეგოთ მომავალი კალენდარული წელი. ცოტა ისეთი პარადოქსული სიტუაცია იქნება, რა ესე იგი, ცდელები ეუბნებით მოჭიდავეს, რომ ყველა პირობა არის როგორც სპორტსმენებისთვის, რაღაც პიროვნულ იმებზე გადადის უკვე რა, რომ ანუ ეს პირადად მე არ მინდა ვიღაც და ამიტომ არ ვიჭიდავებ ნაკრებში. Თუმცა ბევრი ადამიანი არის ერთად ამასთან შეკრებილი. ბატონო მიშა, მოდი თქვენი კომენტარი თუ შეიძლება. Ერთი დიდი მადლობა ყოველთვის. Ერთი რამ არის, რომ სპორტსმენს აქვს თავისი ადგილი. Სპორტსმენი უნდა იყოს ლეიბზე, უნდა ივარჯიშოს და თავისი წარმოადგინოს თავისი თავის ქვეყნის წინაშე.
Tu rame e dgevandeli sportsmeni, romelis dges shedegit are, sheileba khvale sportsmeni qo, tsina dge meure dges ro ora gavs, es kve kargad usizabit, o chemi tkhovna ares, qvala sportsmeni. Visats jideoba unda, visats sakhelis mokhvejba unda, visats kartveli katse da tavis golshematqebis gorde dadgoba unda, katilinobozo momzade da. Undesats gebulebian gvimatebt khelpas. Ანუ ესეთი დარბაზები იქნება მომავალში. ყველაფრამდე ხელშეწყობა იქნება. Ну რატო ვაკეთებთ ჩვენ ისეთ რაღაცას, რომელიც მარტო ჭიდაობას კიდე არც ეს სპორტის სახეობას არ შეეფერია. კარგი, აი რეალური მიზეზები, აი შეიძლება რა შეიძლება. Мне вергетвет, ეს და ამისათვის ეხლა არის პრეზიდენტი, არის პრეზიდიუმი, არის საბჭო არის, რომელიც იკრიბებიან და გადაწყვეტავენ და წვეტავდნენ ყველა საქმეს და ეხლა როდესაც მარტო ერთპიროვნულად ბატონი ლუკა არ წვეტავს ამ საქმეს სამინისტროსა და ოლიმპიურ კომიტეტს ერთად მეგონა შეთანხმებით დახვდებიან ყველა საკითხს თითქმის და ეხლა თულია იქნება ხო იცით რა ობიექტურად თუ მიყვებით რაც მე ვთქვი წეღან ანუ პირობებზე პრობლემა არ არის. ამ დროს იქ ისმის რომ დააქციათ ერი ჭიდაობა. პირობები იყო მე როგორც ვიცი. Ну, შეიძლება შედეგი ვერ აჩვენეს, მოიხსნა. Ეს ჩვეულებრივ ნორმალურ ქვეყანაში უმტკივნეულო პროცესი იქნებოდა ალბათ და ის ადამიანებიც ქუჩაში ხო არ მიდიოდნენ, არა? ისინი ჭიდაობაში რჩებიან წინამძღოლები. თუმცა მოდის ორი თქვა ლეგენდარული ადამიანი. Რა რეალური მიზეზი? ლუკა, რაზე შეგვიძლია ვაბარაკოთ? არის ძალიან მარტივად არის. ყველაზე მეტად ვინც ამბობს, ეს არის განაცხენებული ადამიანი. Გამოყოთ იქ რამოდენიმე ადამიანის სახელ და გვარს არ ვიტყვი. Ну, ყველა ფაქტი არის განაცხენებული ადამიანები, რომლებიც ორი წლის წინ მე ეს ადამიანები ძალიან დიდი შანსი მივეცი ამ ადამიანებს თავისი თავი გამოეჩინათ და თავისი უზარმაზარი შემოსავლით ბედნიერები ყოფილიყვნენ. Უბრალოდ როდესაც ვერ შეასრულეს თავისი ვალდებულება, მე მავთხოვე არა სახში წასვლა, არამედ უბრალოდ გვერდზე გაწევა მეორე მესამე მწვრთნელებად და შესაბამისად ის მწვრთნელები, რომლებსაც ძალიან დიდი შედეგი აქვს და შედეგიანობის ტვირთი აწევთ, ამ ადამიანებთან გაძღოლით, ამ ადამიანების გაძღოლით შეცდომა დანახულები ერთად გაგვეგრძელებინა მუშაობა. ახლა ადვილი სათქმელია, პასუხიც ადვილია. ეს არის ის ადამიანები, რომლებიც ვერ ეგუებიან იმ სტატუსის მოშორებას, რომელიც მათ ჰქონდათ. რაც შეეხება იმ ადამიანებს, ნუ ახლა ბატონ ნოზაძეს, ბატონ დავით გობერჯიშვილს, აქვთ თავიანთი ინტერესები და ის ინტერესები, რომლებიც მე ვფიქრობ, რომ არ არის მე ვიტყოდი ის სიტყვები, რომლებსაც ისინი ამბობენ სამარცხვინოა, უბრალოდ ნიჭირს ახლა ამ ადამიანთან საუბარი საზოგადოების წინაშე. მათ ნებისმიერ დროს შეუძლიათ ლუკა კურტანიძესთან შეხვედრა და ისეთ პასუხს მიიღებენ, როგორც მათ უნდათ. და მაგრამ საზოგადოების წინაშე ვიტყვი, რომ ამ წელიწად და 9 თვეში ჩავატარე ევროპის ჩემპიონატი, შეფასება მივიღეთ ფილასგან და ერთი კვირის წინ კიდევ მივიღეთ მადლობის წერილი. ასევე დაადასტურეს, რომ საქართველოს ჭიდაობის ფედერაციას ძალულს ძალიან დიდი მასშტაბის ტურნირის, მსოფლიო მასშტაბის ტურნირის ჩატარება. გითხარით უკვე ექსკლუზიურად, რომ რამოდენიმე დღეში ჩამოდის ფილას კომისარი, რომელიც ჩვენს პრეტენდენტობას კიდევ ერთხელ ძალიან დიდ ძახილის ნიშანს დაუსვამს. Da, ეს არის გვირგვინი 2016 ჩემი მოღვაწეობის ფედერაციაში. Ამასთანავე მე გითხარით, რომ ცალკე დამოუკიდებლად ბიუჯეტი ფედერაციას 9 მილიონზე მეტი აქვს, როდესაც მე მოვედი 2300 ლარი იყო. რაც შეეხება ეკიპირებას, მსოფლიოში საუკეთესო ეკიპირებაცია 6-ვე ნაკრებს. 7-ვე ნაკრებს, ახლა ვეტერანებთანაც ეს პრობლემა მოიხს. Ასე რომ და ყველა ღონისძიება წელს 50 შეკრება ჩავატარეთ, სადაც 1.612.000 დაიხარჯა სახელმწიფოდან და ეს უზარმაზარი თანხა თითეული მოქალაქისგან გაღებული და პრიორიტეტად ქცეული. მე ჩემი მოვალეობა რაც არის, იმაზე მეტად გავიხარჯე და არც კი ფიქრობდი იმას, რომ ამ ადამიანებისგან ამხელა მე ვიტყოდი, რომ ყველაფერს დანახვა ჭირდება და ძალა მე როგორც ადამიანს ძალა მჭირდება, რომ ამ ადამიანებს ისე უანგაროდ ვემსახურო
Ai batul, am mișcat masca, ai garet, rugaude, logicura, ismis, halchis, gang, etc. Sportului, to a s-a zrisit, a coila peri, principiul și natelia, dar asta politic, schemi, razet, mi-e pirat sau bare, n-am dat dar sus sportul. Magram, salke aghebuli am adamianebs bevri ukmaqopileba konda tslebis ganmavlobashi da ar kondat imis sasholeba ro es gamoevlinat da gamoekhata. Dges kide aris amis sasholeba da im khela vulkanma ipetka romelits iqo tu ariqo satkmeli qualaperi itkva. Magram tken tu khedavt nelnela datsxra da es qualaperi tavis kalapots ubrundeba. Es upro sva sferoa sjelobis magram ეს არის ჩვეულებრივი ადამიანური დაგროვილი აი წლების განმავლობაში ნეგატივი რომელიც ძალიან ბევრი იყო იმიტომ რომ გაიყიდა სპორტული დარბაზები ყასაბების და უამრავი ბაზრად იქცა ეგნატაშვილის სახელობის მუზეუმი დარბაზი პეტრეს დარბაზი ეგრეთ წოდებული ოჯონიკიძის ქუჩაზე სამშენებლო კომპანიას მიყიდეს ტეტეო სახელობის ეგრეთ წოდებული dezertirebis bazrobam shtandka da uamravi da palamanta klubis gvertze 30 metriani katlavani gaitkhara romelmats mteli nakhivari bavshobis sadats varjishoben gadakhara da dges uzarmazareb zaria da samkhareulis ekspertizam is asevtkod uarqopita cheapaza da avariula chatola es qolaperi grovdeboda da amisi gamotkmis sashvaleba adamians arezleoda matchoris mets viqavi am adamianebis nuskhashi romelits ამას ხმამაღლად ამბობდა, მაგრამ მე რაც გამოვიარეთ ხელის გულზეჩეს რა, რამდენი ტრამვა და რამდენი ისა. დანარჩენი დანარჩენს არ ქონდა ამის საშუალება რო ეთქვა და დღეს ამ თავისუფლებამ რაც არის საზოგადოებაში ეს გამოვლინება ასე გამოვლინა. რა თქმა უნდა, ჩემთვის პიროვნულად ძალიან მტკივნებულია და ის ადამიანი ამბობს, რომელიც ორი წლის წინ მე მოვიყვანე საიდღანაც საქართველოს პრიზიორი იყო ეს ადამიანი და ეროვნული ნაკრების მეორე მწვრთნელად დანიშნა. Da, uzarmazare, შემოსავალი და uzarmazare, საშუალება ქონდა თავისი თავი გაეხარჯა. Და რა გააკეთა? გააკეთა ის რომ თუნდაც ერთი დღე ადამიანის სიკეთეს რო გაგიკეთებს და არა წლების განმავლობაში. Ეს უნდა დაინახო ადამიანმა და უნდა შეაფასო. Და არა ის როგორ დამამცირებლად მე ვფიქრობ რომ მე ვერ ადამიანი ვერასოდეს ვერ დამამცირებს. თქვენი მხრიდან რაიმე პასუხისგებლობაზე ლაპარაკი აი რამე შეცდომებს თუ ხედავთ აღიარებთ რამეს. ჩემი შეცდომა ალბათ არის რომ ზედმეტად ვითხოვდი მე ერთი რამ არის მე ვარ შეურყე აი უდრეკელი რასაც ქვია დისციპლინა. მე ეს ორი ბუმბერაზე ადამიანი მოვიხმე, როდესაც უჭირს ფედერაცია ეროვნულ ნაკრებს და მოვიხმე იმიტომ რომ არის ამ კუთხით ძალიან დიდი ჩავარდნა და სჭირდება. Მე ვითხოვდი ერთადერთს, ეს იყო დისციპლინა. Სადაც იყო დისციპლინა, ეს დანარჩენი ხუთი ნაკრები გასამაგება გვაქვს ევროპისა და მსოფლიო ჩემპიონატებზე. აღნიშნავ რომ იყო ორი ვერცხლის მედალი, წელს გვაქვს ხუთი ოქროს მედალი ევროპის ჩემპიონატზე და 16 მედალი ევროპის ჩემპიონატიდან. ასევე ჭაბუკებში ყავდა ერთი მსოფლიო ჩემპიონი, სამი მსოფლიო ჩემპიონი ყავდა. მაგ ეგ ფაქტებია, მაგას ვერ გავექცევა. Და ამას ვერ გავექცევა, ვერავინ და ანუ ზედმეტი სიმკაცრე მაგას ამბობ. Არა, ზედმეტი მოთხოვნა იმისა, რომ დისციპლინა ყოფილიყო გუნდში, რომელიც მე ერთი რამ მინდა თქვა, რომ როდესაც მე ვამბობ ყოველთვის, როდესაც უნდერკინდი ყავს კობლიაშვილი, როდესაც ყავს დათუნაშვილი და მას პრობლემები ექნება ნაკრებში, მე მშვიდად ვერ ვიქნები და მითითებას, რა თქმა უნდა, მწვრთნელებს მიცემ. ასევე როდესაც ყავს გენო პეტრიაშვილი ვარსკლავი, რომელიც დღე-დღეზე უზარმაზარი პოტენციალი აქვს და დიდი ჩემპიონი უნდა გახდეს და როდესაც მზარდი სპორტსმენები ყავს, კიდე როგორც ხაბალაშვილია, ასე არ მოითხოვო თუნდაც საკონტროლო შეხვედრა და არა მათი წასვლა მსოფლიო ჩემპიონატზე. Მე ვფიქრობ, რომ ეს არის ჩემგან იქნებოდა ღალატის ფასი, იმიტომ რომ მე როგორც პროფესიონალი 20 წელიწადი ვიყავი მსოფლიო არენაზე და ამ გამოცდილებიდან გამომდინარე ვაძლევდი
მითითებას, იმიტომ რომ ასეთი ადამიანები რო ყავს ამ რესურსის არ გამოყენება. Ისე დავით გობეჯიშვილი, რომელიც ოლიმპიურ თამაშებზე წავიდა, ასლან ხადარცევთან ჰქონდა 9:30-იანი, იცით თქვენ ბატონო მიშა, ბატონო გზა, 9:30-იანი ბრძოლა ასლან ხადარცევთან, რომ ის ოლიმპიურ თამაშებზე წასულიყო. Რომელ დაძაბულობაზეა საუბარი, უბრალოდ ჩემთვის გაუგებარია როგორც პროფესიონალისტის, მაგრამ როგორც ახლა ადამიანისთვის გასაგებია, რატომ არის ეს პრობლემური. გასაგებია. Და ძველებს მინდა ვკითხო, თქვენი აი ხვალინდელი დღე, როგორ თქვენი პროცესი როგორია, ეხა სამუშაო. Თეოლებრებად ბიჭები სხვადასხვა ადგილზე საკლუბებში ვარჯიშობენ. Და მე მინდა ერთი რამ ვთხოვო ყველა მწვრთნელს, რომ თავის პირადის საქმესათვის ბავშვებს უნდა ჩაგრავთ და გაუშვით. Აქვს სურვილი შემოვიდნენ ივარჯიშონ და შედეგზე იფიქრონ. ჩატარდება საქართველოს პირველობა, შედგება გრაფიკი. Თუ სად უნდა მივიღოთ მონაწილეობა, დამტკიცდება ეს გრაფიკი პრეზიდენტთან, სამეთვალყურეულო საბჭოსთან და ესენი შეთანხმებიან და ამაზე მიხედვით გვეცოდინება ჩვენ თუ ვინ სად როგორ უნდა მიიღოს მონაწილეობა. ესე არ იქნება, რომ ერთი და იგივე კაცი ყველგან იღებდეს მონაწილეობას. Იმიტომ რომ ეს გამოცდილება ჩვენ გვაქვს, ამ ჩვენ ვიჩაგრებოდეს თავის დროზე და ეხლა მე არ მინდა რომ ჩვენსავით სხვა ვიღაც დაიჩაგროს, ამიტომ ყველა მიიღოს მონაწილეობა. შესაძლოა რომ ახალი ნაკრებები ყავდეს. საქართველოს ჩემპიონატი, როდესაც სრულდება, ეს ნაკრები ასრულებს თავის ყველა კანდიდატია მთელ საქართველოში საქართველოს ნაკრების ამის შემდეგ. Როგორც კი ჩატარდება საქართველოს ჩემპიონატი, იქნება ახალი ნაკრები, რომელიც ემზადება კონკრეტული მიზნის. Თუ არ გამოვიდნენ ლიდერები წონების, თქვა, რომლებიც რაღაცა პროტესტს აცხადებენ, რომ მაგ სუსტება თუ არა მაშინ ჩვენი გუნდი. მოდი ესეთ კითხვა დავსვათ ბატონოს. Მე მოგახსენეთ იმას, რაც ხვალისთვის არის მოსალოდნელი. კი ბატონო, ბრძანე. ევროპის თასის გათამაშება არის სულ რაღაც 25 დღეში. თუ მაგალითად საქართველოს ნაკრების წევრები, დღევანდელი საქართველოს წევრების ნაკრები იტყვიან უარს ვარჯიშერ მოემზადან ამ გათამაშებისთვის, მაშინ მე იძულებული გავხდები დავაყენო გორის გუნდი. გორის და გუნდის დაყენება კიდე ნიშნავს იმას, რომ ოთხი კაცი არის გორელი, რომელიც ძირითად შემადგენლობაში პირველი ნომრები არიან და იქ კიდე მოგვეპოვება გორში მეორე, მესამე ნომრები, რომელიც დაიკავებენ ამ ადგილს. Თუ მსოფლიოთა ევროპის თასის გათამაშებაზე არ მიიღებს საქართველოს ნაკრები გუნდს, მაშინ დაედება დიდი სანქციები ფედერაციას, რაც ყოველთვის მიუღებელია. ჩვენ ვეცდებით მაქსიმალურად მოამზადოთ ეს გუნდი, რათა მიიღოს მონაწილეობა. გასაგები. Ну, კარგი. შევაჯამოთ ბოლოს. Რავი, მე იმეც ვიტოვებ, რომ ხვალიდან დაწყარდება აბსოლუტურად ყველაფერი და მოჭიდავები ხა თავიანთი გადაწყვეტილება ყველა თვითონ უნდა მიიღოს რა ეხლა. ყველაზე ერთი გამოსავალი არის, რომ თითოეული ნაკრები წევრი, ყველა ვისაც რა პრეტენზია აქვს, მე მსადავარ მათ შევხდე, დაველაპარაკო და ყოველგვარი, ასე ვთქვათ, წენისა და იმის, რაც წენას დავდებთ გვერდზე, იმიტომ რომ მე ვარ ხელმძღვანელი და მაქს რაღაც ბევრი ვალდებულებები და მსადავარ მე თითოეულ მათგანთან, ეს არის ეხება ნაკრების წევრებს, კანდიდატებს, ახლა უკვე კანდიდატებს და მათთან შემიძლია ვისაუბრო იმ მზადყოფნაზე, რომელიც არის სპორტის სამინისტროდან, ოლიმპიური კომიტეტიდან, იმ გაუმჯობესებაზე, რომელიც ჩვენ გვაქვს სახელმწიფოდან, ასე რომ თითოეულ მათგანს შეუძლია ეს ინიციატივა კარგად მოიფიქროს და თითოეულ ჩვენთაგანს გვაქვს ის ღირსება, რომ ერთმანეთს ველაპარაკოთ თავისუფლად ყოველგვარი დაპირისპირების გარეშე. Ნარი, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. წარმატებებს გისურვებთ და სიტუაცია იმედია უახლოეს საათებში დარეგულირდება. ასა კარგი სპორტსმენი არ აქვს, რა თქმა უნდა. ყველა ბატონო, მაგაზე ლაპარაკი უნი ზედმეტია თან, რა ვიცი, ეხლა წლების განმავლობაში თუ რაღაც მონოლითური იყო ეს სამყარო და სამაგალითო და რა ვიცი, ყველგან რაღაცა პრობლემები გვაქვს და რა ვიცი, არ ველოდით, არ ველოდა ხალხი, რომ ჭიდაობაში შეიძლება ესეთი პრობლემები ყოფილიყო. Я фигуро про эс гансацдели згирсевлад на гадавиат. Тема საჭიროა სამყარო, აბსოლუტურად ყველამ ვისაც პასუხისგებლობა აკისრია. ყველა უნდა იყოს ფთხილი, მოზომილი და რა ვიცი, არ უნდა დავივიწყოთ ის ძველი ურთიერთობა და ის მონოლითობა ამ სამყაროში, რასაც ვქვია ქართული ჭიდაობის სამყარო. Мне тиран болос მინდა აღნიშნო, რომ ყოველთვის ვამბობდი, რომ და ახლაც გავიმეორებ
titeuli sportsmeni, romelic maximalura diharjeba tavisi kveqnistvis, da me mochidavebtan berger mitkia da zoger timtsnele ambobs ro tatpirze ambobda o, magram me pikrob rodesats chavdiodi shekrebaze ert rames veunebodi titeul madgans isini titeuli madgani bev rame amaos am kveqanaze uars ambobs da ibrzvis imisatvis ro tavis samshoblostvis kamarjobit moitanos tundats iotisodena სიხარული და მე ვთვლი რომ თითოეული მადგანი არის გმირი, რამე თუ გმირები მხოლოდ და მხოლოდ შეუძლია თავის პირადი გადადონ და იბრძოლონ სამშობლოსთვის. ასევე ფიქრობ მე მათზე ახლაც ყოველგვარი ასე ვთქვათ მლიქნელობისა და ფარისევლობის გარეშე უბრალოდ აქვს ყველაფერს თავისი დრო, თავისი ზღვარი და ამ ზღვარში მთავარია ჩვენი სამშობლო იყოს ყველაზე დიდი. ეს არის და ეს. ასაგები. Ანუ დიმალობა სტუდიაში თორობისთვის მე ბატონო მიშას სიტყვები დაამთავრე მოჭიდავი უნდა იყოს ლიბზე დარბაში ივარჩოს თავის საქმე გააკეთოს დანარჩენი უკვე თქვენ უნდა მოაგვაროთ ვისაც ეს ევალება და ხელეწიფება ყველამ უნდა თავის წილი პასუხისმგებლობა რა ნამდვილად იგზნოს მაგრამ იგზნოს მათ შორის ქართულო მედიამაც ალბათ თუმცა ჩვენ ძალიან დიდ ყურადღებას უთმობთ ცოტა ზედმეტსაც მეგონი უკვე და იმედია რომ ესეთი რაღაცა წავეთებს საუბარი აღარ მოგვიწევს სიამოვნებით გიმას მიძლებთ კიდევ მომავალშიც თქვენც და ნებისმიერ ადამიანს ჭიდაობის სამყაროდან ჩვენ დღევანდელი ჩემპიონებთან ერთად განსაკუთრებით ჩემპიონებთან ერთად ძალიან სურპრიზებს კიდევ ჩვენ დადებით სურპრიზებს დადებით ხო დადებით იმიტომ რომ ვარყოფთ სურპრიზები არ გვინდა ნამდვილად ეს კარგი სურპრიზია 216 სამბავი და იმედია ყველაფერი ოხოს დღეში დადებითად გადაწყდება ჩვენ დღევანდელი გადაცემა ამით სრულდება სპორტ ტაიმი ერთი კვირით მომავალ შაბათამდე გემშვიდობა ნახოთ